გაქვს წარმოგენა იმაზე მაგალითად რამდენია ჩვენი მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი. სად გასწავლეს ეგ ბასტი ბუბუში არა? რაც ესლიხა შენ ზე დასამოტყანა მაიცანა ბიჭვარო. ერთი დავალება პრეზიდენტისგან პრემიერ-მინისტრის თანამდებობაზე დამტკიცებამდე საქართველოს პრეზიდენტმა ლადო გურგენიძის ბოლო მითითება მისცა. ამის შესახებ მან კურიერის პირდაპირ ეთერში ისაუბრა გურგენიძის განმარტებით პენსიის მინიმალური ოდენობა დეკემბრიდან 55 ლარამდე გაიზრდება. იზრდება მინიმალური პენსია საქართველოში ხდება 55 ლარი. არა, საერთოდ არ მაინტერესებს.